გამარჯობათ. ვაგრძელებთ ლექციებს ინტეგრალურ კანტონებში. დღეს გვაქვს 10-ე ლექცია. დღევანდელი ლექციის თემა არის არაცფრივი ინტეგრალური კანტონები. მოგაგონებთ, რომ აქამდე ჩვენ ყოველთვის ვიხილავდით წრფივ ინტეგრალურ კანტონებს, როგორც რეტგონის, ასევე ვოლტერას ინტეგრალურ კანტონებს. დღევანდელი ლექცია კი ეძღვნება არაცფრივი დიფერენციალური კანტონებს და ამ კანტონების ამოხსნის მეთოდს. მოგახსენებთ, ჩვენთვის კარგად ნაცნობი მიმდევრობითი მიახლოების მეთოდით, როგორ იხსნება არაცფრივი ინტეგრალური კანტონები. შემდეგ ჩვენ დავამტკიცებთ ამონახსნის ერთადერთობას. ბოლო შევაჯამოთ მეათე ლექციას. Quad omega m არის სასრული არე ევკლიდეს m გაზომილებები ცირცეში. K ფუნქცია omega m, omega m და c ნამრავს შეუსაბამებს კომპლექსურ რიცხვს, როგორც ვიცით, c კომპლექსური რიცხვი არის. მაშინ სათამე k ფუნქცია განსაზღვრულია ასეთ ნამრავლებს: ომეგა m, ნამრავლი ომეგა m-ს და ნამრავლი c. და ფუნქციის მნიშვნელობები არის კომპლექსური. თქვათ, k არის უწყვეტი ფუნქცია განსაზღვრულ არეზე, ასე ომეგა m, ნამრავლი ომეგა m-ს და ნამრავლი c-ს. და ამასთანავე იგულისხმოთ, რომ მოიძებნება ისეთი დადებითი მუდმივი a რიცხვი, რომ ნებისმიერი x, y-ისათვის ომეგა m და ნებისმიერი z1, z2 რიცხვებისათვის c-დან, ანუ z1 და z2 არის ნებისმიერი კომპლექსური რიცხვი, სრულდება პირობა k, x, y, z1 მინუს k, x, y, z2 და ამის მოდული ნაკლებია ამ ტოლი a და დიფერენციალი გამრავლებული z ერთს მინუს z ერთს მინუს. დავმოსროთ, ეს არის 21 ერთი პირველი. განვიხილოთ არაცფრივი ინტეგრალური განტოლება შემდეგი სახის: phi x minus lambda ინტეგრალი omega m-ს k x y phi y dy უდრის f x. რადგან მივაქციოთ, რომ გული ამჟამად უკვე phi-ზე, საძებნო ფუნქციაზე არის დამოკიდებული. იგი დამოკიდებულია აგრეთვე x-ზეც და y-ზეც. ხოლო მოცემული f ფუნქცია omega m-ს ასახავს c-ში. და საძებნო ფუნქციაც phi-ს იყოს განსაზღვრული omega m-ზე და მისი მნიშვნელობები იყოს კომპლექსური. f და phi არის მოცემული და საძებნო ფუნქციები შესაბამისად. და ვთქვათ, რომ f და phi არის უწყვეტ ფუნქციათა კლასში. ამოხსნათ, ეს 21 ორი კანტონება ჩვენთვის კარგად ნაცნობი მიმდევრობითი მიახლოების მეთოდით. ანუ უნდა ავაგოთ ფუნქციათა გარკვეული მიმდევრობა, რომელიც კრებად იქნება აი ამ ინტეგრალური კანტონების ამოხსნისაგან. ეს ფუნქციები ავაგოთ შემდეგი წესით. ვთქვათ, phi 0 x იყოს მოცემული f x ფუნქცია. Phi 1 x იყოს f x plus lambda ინტეგრალი omega m-ზე k x y phi 0 y dy. რადგან მივაქციოთ, რომ აქ ინტეგრალის ქვეშ კალკულში ჩავწერეთ phi 0, ანუ phi 1 ჩვენ გავიგებთ phi 0-ის საშუალებით, სადაც ფინოლი უკვე წინასწარ ვიცით რა არის.
და ასე შემდეგ, ანალოგიურად, როგორც ადრე ხედავდით, ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ phi n x. ეს არის fx პლუს λάμდა ინტეგრალი ორმეგადიონზე k x y და phi n minus 1 y d y. ანუ phi n-ს ჩვენ გამარტავთ ასეთი სახით, რომელშიც მონაწილეობს phi n minus 1 y და ეს ფუნქცია ჩვენ კი წინასწარ გამარტეთ phi n minus 2 საშუალებით და ასე შემდეგ. აი ასეთი წესით ჩვენ ავაგეთ phi n ფუნქციათა მიმდევრობა. ახლა შევისწავლოთ ამ მიმდევრობის თანაბრად კრებადობის საკითხი. განვიხილოთ სხვაობა, ჯერ phi 1 x minus phi 0 x. და შევაფასოთ ეს რა. თუ გავითვალისწინებთ phi 1-ის მნიშვნელობას, მაშინ მივიღებთ, რომ ეს ტოლია მოდული λάμდა განმარტებული ინტეგრალი ომეგა ჰ-ზე k x y f y d y. აქ phi 0 იყო და phi 0 ხო ვიცით არის f x. ანუ აქ phi 0 y-ის ნაცვლად იქნება f y. ეხლა ნამრავლი მოდული ნაკლები ამტოლი თანამარბალთა მოდულების ნამრავლზე. ესე იგი, ეს ნაკლები ამტოლი ლამდას მოდული გამრავლებული ინტეგრალი ომეგა m-ზე k x y f y d y. ეს კი ნაკლები ამტოლი b რიცხვი გამრავლებული ლამდას მოდულზე, სადაც b არის მაქსიმუმი აი ასეთი ინტეგრალისა, როცა x ეკუთვნის ომეგა m-ს. ეს ინტეგრალი არის ინტეგრალი ომეგა m-ზე k x y f y-ის მოდული d y. მაშასადამე დაუბრუნდეთ ამ შეფასებას ისე. ესე იგი phi 1 x minus phi 0 x-ის მოდული ნებისმიერ x-ისათვის შევაფასოთ b λάμდას მოდულით. მაშასადამე თუ მარცხენა მხარეს მაქსიმუმს ავიღებთ, ისე მარჯვენა მხარე x-ი არ არის დამოკიდებული, მაშინ გვექნება ასეთი 21-5 შეფასება. ესე იგი მაქსიმუმი აი ამ გამოსახულებისა phi 1 x minus phi 0 x-ის მოდული, როცა x-ი ეკუთვნის ომეგა m-ს, ნაკლები ამტოლი b ლამდას მოდულს. სრულიად ანალოგიურად ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ phi 2 x minus phi 1 x-ის მოდული. მივყვეთ შემდეგს. ჩავსვათ phi 2-ისა და phi 1-ის მნიშვნელობები ამ სხვაობაში. გვექნება ეს ნაკლები ამტოლი ლამდას მოდული გამრავლებული ინტეგრალი ომეგა m-ზე მოდული შემდეგი სხვაობისა k x y phi 1 y minus k x y phi 0 y. ეს კი ნაკლები ამტოლი ლამდას მოდული გამრავლებული. ყურადღება მივაქციეთ, რომ ჩვენ დავუშვით, რომ k გული აქ მოყოფილებს გარკვეულ შეფასებას, სადაც იქ a მონაწილეობდა. მაშინ იმ შეფასების გამოყენებით აქედან მივიღებთ, რომ აი ეს ინტეგრალურშია გამოსახულება, რაც არის ეს ნაკლები ამტოლი a გამრავლებული phi 1 y minus phi 0 y-ის მოდული. a მოდულია და გამოვა ინტეგრალის გარეთ და გვექნება ინტეგრალი ომეგა m-ზე მოდული phi 1 y minus phi 0 y-ის. ეს კი ნაკლებია და
მოვიდეთ. A დარჩება. Lambda ერთი ხარისხი იქნება. Დაემატება და lambda კვადრატი გახდება და b და აი ეს ჩვენ ხო ვიცით ადრე მივიღეთ შეფასება. Φ1y minus φ0y maximum შევაფასეთ და მისი გამოყენებით ეს მოდმები b lambda-ს მოდული გავა ინტეგრალის გარეთ მოდმები და დაგვრჩება ინტეგრალი ωm-ს dy. ეს კი არის ωm-ს სუმა. Ანუ მოცულობა ωm არის. Მაშასადამე მივიღეთ აი ასეთი შეფასება. Ან ზომა, ან მოცულობა. შეფასება φ2x minus φ1x მოდულისა, რომელიც ნაკლებია აი ამ გამოსახულებას. რადგან ეს შეფასება გვაქვს ჩვენ ნებისმიერ x-ისათვის, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ მარცხენა მხარის მაქსიმუმი ნაკლები ამ ტოლი იქნება აი ამ გამოსახულებას. შესაძამე გვაქვს მაქსიმუმი, როცა x ეკუთვნის ωm-ს, m-ს, მოდული φ2x minus φ1x-ის. ეს ნაკლებია ტოლი a b lambda კვადრატ v, სადაც v არის ωm-ის m-ის ზომა. როცა m-ი არის 3, იქნება მისი მოცულობა. ახლა გავაგრძელოთ ეს პროცესი და მათემატიკური ინდუქციის მეთოდით კეთდება მარტივად, რომ მაქსიმუმი phi n plus 1 x minus phi n x is მოდულისა, როცა x ეკუთვნის ωm-ს, m-ს, ეს ნაკლებია ამ ტოლი b lambda-ს მოდული გამრავლებული q ხარისხად m-ს, სადაც q არის a lambda-ს მოდული v. ხო გაჩვენოთ, რომ თუ q ნაკლებია 1-ზე, ესე იგი თუ a ეს ნამრავი a lambda-ს მოდული v ნაკლებია 1-ზე, მაშინ ჩვენს მიერ აგებული phi n მიმდევრობა თანაბრად კრება. განხილოთ ასეთი სხვაობის მოდული. მოდული φ n plus b x minus φ n x. ეს უდრის. აი ეს სხვაობა ჩვენ შეგვიძლია ჩავწეროთ გარკვეული ჯამის სახით. ჯამი ჟ იცვლება n-ი და n plus b minus 1-მდე φ ζ plus 1 x minus φ ζ x. მართლაც თუ ამ ჯამს გავშლით, დაგვრჩება მხოლოდ φ n plus b x minus φ n x. ეხლა შევაფასოთ ეს გამოსახულება. ჯამის მოდული ნაკლებია ამ ტოლი მოდულების ჯამს. ესე იგი გვაქვს ჯამი ჟ იცვლება n-დან n plus b minus 1-მდე. ასეთი გამოსახულების მოდული φ ζ plus 1 x minus φ ζ x. ეს კი ჩვენ შეფასებული გვაქვს და გამოვიყენოთ ის შეფასება. მაშინ გვექნება ეს ნაკლებია ტოლი ჯამი ჟ იცვლება n-დან n plus b minus 1-მდე, b lambda-ს მოდული q ხარისხადში. ახლა b lambda-ს მოდული მოდმებია ჯამის გარეთ და გვექნება b lambda და დარჩება ჯამი ჟ იცვლება n-დან n plus b minus 1-მდე q ხარისხადში. ახლა გავზარდოთ წევრების რაოდენობა ამ ჯამში და ავიღოთ ჯამი n-დან უსასრულობამდე. შესაძამე აქ მარჯვენა მხარე გაიზრდება და გვექნება ნიშანი n
ნაკლებია ანტონი. აშასადამი მივიღეთ ბ ლამდა ჯამი ენის იცვლება ჟი იცვლება ენიდან უსასრულობამდე ქუ ხარისხად ჟი. ეს კი არის გეომეტრიული უსასრულობი გეომეტრიული პროგრესიის ჯამი და როგორც ვიცით ეს ჯამი ტოლია ქუ ხარისხად ენი შეფარდებული 1 მინუს ქუს. Sot koi ho erzi nakliye. Maşa sadame tavukundet ayam şapasabas tavidan. Zegi fi n plus p x minus fi n x moduli çoğun şeva paset ay aseti kamusa b alfa moduli muharis adeni şapakabuli erti minus post. Ez marjuenum kare. არ არის დამოკიდებული x-ზე, მაშასადამე თუ განვიხილოთ მაქსიმუმს აი ამ ცხოვრებისას, შეგვიძლია დავწეროთ მაქსიმუმი, როცა x ეკუთვნის ωμέγα m-ს, მოდული phi n plus p x minus phi n x. ეს ნაკლებია ამ ტოლი b ლამდას მოდული, ქუხარისხად n-ი, შეფარდებული 1 minus ქუსთან.